საღამოშვიდობის მეგობრებო, გილოცავთ ყველას და ამ დექშობა ახალ წელს. განსაკუთრებით მინდა ჩვენს პატარებს მიულოცო. მადლობა კახის, რომ 2019 წელს თბილისი ხვდება ასე ლამაზად. 2018 წელი არ ყოფილა ნამდვილად ყველაზე იოლი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენი მოქალაქეების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ სამწუხაროდ თულ პირობებში ცხოვრობს. დღეს ქართველოს ისე ჭირდება ერთსულოვნება, როგორც არასდროს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ სწორედ ერთად გომით, დიდი სიყვარულით, დიდი მოტივაციით და რაც თავარი ერთსულოვნებით ჩვენ ყველა პრობლემას გადავჭრით. 2019 წელი იქნება გაცილებით უკეთესი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დობისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ გამოგვიცხადეთ 2018 წელს. და განსაკუთრებით მინდა მივესალმო და მიულოცო ჩვენს ემიგრანტებს. მინდა მიულოცო ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთსულოვნებით ჩვენ ბევრს მივახცევთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და გისურვებთ ყველას შვიდობას, ერთსულოვნებას, ბედნიერებას და ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობას და წინსვლას. დიდი მადლობა.